გუშინდებით მეგობრებო, დღეს მინდა ახალი ჩვენი ლამაზი თოჯინა მოგხსოვოთ. ირმაქ თოჯინა თურქული საიტიდან ნახე, ძალიან მომეწონა, ძალიან საყვარელი გოგონა გამოდის. მე ამ ფერი ძაფი ავიღე, კანისფერი, თქვენ რომელიც გინდათ, აუცილებელი უნდა იყოს კოტონის ძაფი, ალიზე კოტონით შეიძლება იყოს. ჩემი ძაფია პერია, თურქული ძაფია, 17 ნომერი. ყაიზ ნახე თვითონ ავტორს 1.79 აქვს მოქსოვილი. მე 1.90-ით მოქსოვ. ტასაცმელები უნდა მოქსოვოთ ორი ნომერი ყაიზნახით. თვალი გვინდა ორი ცალი შავი თავის საკეტით 12 ნომერი. დავიწყოთ, გავაკეთოთ წრე. ყველა თავისებურად აკეთებს, მე ასე ვაკეთებ ხოლმე და 6 თვალი ამოვიყვანოთ. 1 2 3 ვუწოთ 2 3 4 5 6. ესე გავუკრათ კარგად თავი. პირველ თვალში შევუყაროთ თვალი, აიზნახი და გამოვიღოთ თვალი. მეორე რიგში, მეგობრებო, ყველა თვალში ორ-ორი თვალი უნდა მოგხსოვოთ. ერთი ამოვიყვანეთ. ესეც აი ხლარდა მგონი ერთი წუთით. ორი. ყველა თვალში ორ-ორი თვალი ამოვიყვანოთ. სულ უნდა გამოგვივიდეს 12 თვალი. აუცილებლად მარკერით მოვნიშნოთ, მე თავისივე ძაფით ჩავნიშნე. პირველ თვალში გადავდივართ უბრალოდ მესამე რიგზე. პირველ თვალში ვგსოვთ ერთ თვალს. მეორე თვალში ორი ერთად. ერთ თვალში ვგსოვთ ერთ თვალს, მეორე თვალში ორი თვალი. ერთი თვალი და მეორე თვალში ნამატი, ანუ სულ 6 ჯერ უნდა გავიმეოროთ, გამოგვივა 18 თვალი. გადავდივართ მეოთხე რიგზე. ასევე მინდა შეგახსენოთ, მეგობრებო, თუ მოგწონთ ჩემი ნამუშევრები, თუ გინდათ რომ უფრო მეტი თოჯინა მოგხსოვოთ, თქვენც გამომიგზავნეთ რომელი თოჯინის ვიდეოს ჩაწერა გინდათ, მომწერეთ, მოიწონეთ ჩემი გვერდი, დავიმატეთ მეგობრებში, გამოიწერეთ ჩემი გვერდი ასევე. გავაგრძელოთ, მეოთხე რიგზე ვართ, მეოთხე რიგზე ორი თვალი უნდა მოგხსოვოთ. 1 2. მესამე თვალში ნამატი. ორი თვალი მოგხსოვოთ. 1 2. მესამე თვალში ნამატი. ეს პროცედურაც უნდა გავიმეოროთ 6 ჯერ. სულ უნდა გამოგვივიდეს 24 თვალი. მეხუთე რიგზე ვართ, მეგობრებო. მოგხსოვოთ სამი თვალი. 1 2 3. მეოთხე თვალში ნამატი მოგხსოვთ, ანუ ორი თვალი. მოგხსოვოთ სამი თვალი, 1 2. 3. მეოთხე თვალში ნამატი მოგსოვოთ, ორი თვალიანო. სამი თვალი ნამატი. 6ჯერ გავიმეოროთ, სულ 30 თვალი. გადავდივართ მეექვსე რიგზე, მეექვსე რიგზე ვგსოვთ 4 თვალს. 1 2 3 4. მეხუთე თვალში ორი ერთად ნამატი, ანუ 4 თვალს ვგსოვთ. 1 2 3 4. მეხუთე თვალში ნამატი. ესე გავიმეოროთ 6ჯერ, სულ უნდა გამოგვივიდეს 36 თვალი. გადავიდეთ მეშვიდე რიგზე. მეგობრებო, მარკერით მონიშნა არ დაგავიწყდეთ, რომ არ აგერიოთ რიგები, თვლები. მეშვიდე რიგზე გადავიდეთ. მეშვიდე რიგზე უნდა მოგსოვოთ 5 თვალი. 5 თვალი მოგსოვოთ. 1 2 3 4 5 და 2 ერთად. 1 2 3 4 5 და 2 ერთად. 6ჯერ უნდა გავიმეოროთ 5 თვალი და 1 ნამატი. სულ უნდა გამოგვივიდეს 42 თვალი. გადავიდეთ, ბოლომდე ჩავიდეთ და გადავიდეთ მერვე რიგზე. გადავიდეთ მერვე რიგზე. მერვე რიგზე, მეგობრებო, 6 თვალი უნდა მოგსოვოთ. 1 2 3 4 5 6 და მეშვიდე თვალში ნამატი, ანუ 2 ერთად. 6 თვალი და მეშვიდე თვალში ნამატი 6ჯერ გავიმეოროთ. სულ უნდა გამოგვივიდეს 48 თვალი. გადავიდეთ მეცხრე რიგზე. მეცხრე რიგზე, მეგობრებო, უნდა მოგსოვოთ 7 თვალი. კიდე მინდა რომ აღვნიშნოთ, რომ მე ჩვეულებრივ აი ესე არ ვგსოვ თვალს. უფრო ლამაზი გამოდის, აი ესე, აი პირდაპირ შევუყრით. ქართულად რა ქვია ნამდვილად ამ გსოვის მეთოდს ნამდვილად არ ვიცი, ვერ გეტყვით. 1 7 ცალი მოგსოვოთ, აი ასე. 2 3 4 5 6. უფრო მჭიდრო ნახსოვი გამოდის და უფრო ლამაზი გამოდის თოჯინა. ვისაც გინდათ ჩვეულებრივადაც შეგეძლიათ მოგსვათ, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ ნაშვრეტები, სილიკონის ჩადების დროს ნაშვრეტები და ისინი არ იჩნდება. მეორე ნახსოვზე უფრო ემჩნევა ხოლმე. 7 თვალი მოგსოვოთ. 7 თვალი მოგსოვოთ და 1 ნამატი, სულ გამოგვივიდა 54 თვალი, 6ჯერ გავიმეოროთ. გადავედით მერვე რიგზე. მერვე რიგზე, მეგობრებო, მერვეზე კი არა, მეათეზე. ამერია ბოდიში. გადავიდეთ მეათე რიგზე. 8 თვალი უნდა მოგსოვოთ. 1 2 3 4 5 6 7 8 9 და 10. 8 თვალი მოგსოვოთ, მეცხრე თვალში 2 ერთად. ეს გავიმეოროთ 8 თვალი და 1 ნამატი 6ჯერ გავიმეოროთ, სულ გამოგვივა 60 თვალი. გადავდივართ მე-11 რიგზე, მე-11 რიგზე 9 თვალი უნდა მოგსოვოთ. 1 2 3 4 5 6 7 8 9 თვალი მოგსოვოთ, 1 ნამატი, ანუ ერთ თვალში 2 თვალი. 9 თვალი და 1 ნამატი მოგსოვოთ 6ჯერ, სულ გამოგვივა 66 თვალი. მოგსოვოთ ბოლომდე და გავაგრძელოთ შემდეგ. გადავიდეთ მეგობრებო მე-12 რიგზე. მე-12 რიგზე უნდა მოგსოვოთ 10 თვალი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 და 10. 10 თვალი მოგსოვეთ, 1 ნამატი, ანუ ერთ თვალში 2 თვალი. სულ 6ჯერ უნდა გავიმეოროთ 10 თვალი, 1 ნამატი. გამოგვივა 72 თვალი. ჩავამთავროთ და დაგებრუნდებით. მეგობრებო, მე-13 და 22 რიგამდე სულ 10 რიგი, 72 თვალი უნდა მოგსოვოთ. 10 რიგი. მოგსოვოთ 10 რიგი და გავაგრძელოთ შემდეგ ჩვენი თოჯინის თავის მოქსოვა. მეგობრებო, მოგსოვე 10 რიგი. 22 რიგზე ვარ ეხლა, 23 რიგზე გადავიდეთ და მოგსოვოთ 35 თვალი. 1 2 3 4 5, მოგსოვოთ 35 თვალი და დაგიბრუნდებით. 35 თვალი მოგსოვეთ, 1 თვალი გამოგსოვოთ, 1 თვალს გადავახტეთ მეგობრებო და მეორე თვალში ჩაუყაროთ. ეს არის თვალის ადგილი, იქნება მერე აქ თვალები, აქ უნდა დავუმაგროთ. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. კიდევ ერთი თვალი გამოგსოვოთ ესე, ერთ თვალს გადავახტეთ და მეორე თვალში ჩაუყაროთ. მოგსოვოთ 25 თვალი. 1 2 სულ უნდა გამოგვივიდეს 72 თვალი. 2 3 4 5. მოგსვათ მეგობრებო 25 რიგი და დაგიბრუნდებით. გადავდივართ მეგობრებო 24 რიგზე, 24-დან 26 რიგამდე, ანუ 3 რიგი უნდა მოგსვათ 72 თვალი. მოგსვათ 3 რიგი 72 თვალი და დავბრუნდეთ ისე. გადავიდეთ 27 რიგზე. 27 რიგზე მოგსვათ 23 თვალი. 1 2 3 4 5 23 თვალი მოგსვათ და გავაგრძელოთ შემდეგ. 23 თვალი მოგსვეთ. ეხლა მეგობრებო, ერთი თვალი მოგსვოთ. ერთი თვალი მოვმატოთ. ერთი თვალი მეორე თვალში ნამატი, 7ჯერ გავიმეოროთ. ერთხელ უკვე გავაკეთეთ. ერთი თვალი მოგსვოთ, მეორე თვალში ნამატი, ორი უკვე. ერთი თვალი მოგსვოთ, მეორე თვალში ნამატი, სამი. ერთი თვალი მოგსვოთ, მეორე თვალში ნამატი, ოთხი. ერთი თვალი მოგსვოთ, მეორე თვალში ნამატი, ხუთი. ერთი თვალი მოგსვოთ, მეორე თვალში ნამატი, მეექვსე და მეშვიდე. ერთი თვალი მოგსვოთ, მეორე თვალში ნამატი. 7ჯერ გავიმეორეთ ერთი თვალი, ხოლო მეორე თვალში ნამატი. შუაში ცხვირის ადგილას 8 თვალი მოგსვოთ. 1 2 3 4 5 6 7 და 8. 8 თვალი მოგსვეთ შუაში, თვალებს შორის. 8 თვალი მოგსვეთ. ეხლა ნამატი ვიწყებთ. ნამატი ერთ თვალში ორი თვალი, მეორე თვალში ერთი თვალი. ნამატი ერთი თვალი, ნამატი ერთი თვალი 7ჯერ გავიმეოროთ და დაგიბრუნდეთ. გავაკეთეთ ნამატი და ერთი თვალის მოქსოვა 7ჯერ. ეხლა 13 თვალი მოქსოვოთ. 1 2 3. სულ გამოგვივიდა მეგობრებო 86 თვალი, 13 თვალი მოქსოვთ და გავაგრძელოთ. მეგობრებო, ახლა ვართ 21 რიგზე. 32 რიგამდე 5 რიგი უნდა მოქსოვოთ 86 თვალი. 5 რიგი მოქსოვოთ 86 თვალი და დაგებრუნდებით, მაგრამ მანამდე მოდი თვალები დავუყენოთ ჩვენ ლამაზ თოჯინას. 12 ნომერი შავი თვალები მაქვს მე, უნდა გქონდეს. ერთი თვალი აქ უნდა დავუყენოთ, მეორე თვალი აქ. ესე. ერთი. და ესეც ორი. დავუყენოთ საკეტებით და აუცილებლად მოვაწვათ თავი, რომ ბავშვმა თამაშის დროს არ დაიზიანოს, ამ პირში არ გადაცდეს. აუცილებლად უნდა მოვაწვათ ესენი, რომ ხიფათისგან ჩვენი ბავშვები. ესე. ესე კარგად მოვაწვავთ. მე ესე დავაფაროთ და დავტკებნოთ აი ასე. აი ესე უნდა გამოვიდეს მეგობრებო. მეორე თვალიც ასე გავაკეთოთ. მეგობრებო, მოგსოვეთ 5 რიგი. ახლა უნდა მოგსოვოთ 34, არა, 33 რიგი. 23 თვალი უნდა მოგსოვოთ. 1 2 23 თვალი მოგსოვოთ და გავაგრძელოთ მე. მოგსოვეთ 23 რიგი. ეხლა ერთი თვალი უნდა მოგსოვოთ. ერთი თვალი უნდა ჩავაკლოთ. ჩაკლება, მეგობრებო, თვალის წინა ფრთის ორი თვალი. ერთად ორი დაგვრჩა, გამოგსოვოთ. ეს არის ჩაკლება. სულ ეს პროცედურა ერთი თვალი და ერთი ჩაკლება უნდა გავიმეოროთ 7ჯერ. ერთხელ უკვე გავაკეთეთ. ერთი თვალი, ერთი ჩავაკლოთ. ეს უკვე ორჯერ. ერთი თვალი მოგსოვოთ, ერთი თვალი ჩავაკლოთ. 3. ერთი თვალი მოგსოვოთ, ერთი თვალი ჩავაკლოთ. 4. ერთი თვალი მოგსოვოთ, ერთი თვალი ჩავაკლოთ. 5. ერთი თვალი მოგსოვოთ, ერთი თვალი ჩავაკლოთ. 6. ერთი თვალი მოგსოვოთ, ერთი თვალი ჩავაკლოთ, ესეც 7. ეხლა ვაკეთებთ ლოყას. უკვე გამოიკვეთა ჩვენი ლოყა. ეხლა 8 თვალი მოგსოვოთ. 1 2 3 8 თვალი მოგსოვეთ. ეხლა მეორე ლოყა უნდა გავაკეთოთ. ვიწყებთ ჩაკლებით. 1 თვალი ჩავაკლოთ, ერთი თვალი მოგსოვოთ. ეს პროცედურა 7ჯერ გავიმეოროთ. ერთი თვალი ჩავაკლოთ, ერთი თვალი მოგსოვოთ. 7ჯერ გავიმეოროთ და გავაგრძელოთ. მეორე ლოყაც გავაკეთეთ, ერთი თვალი ჩავაკელეთ, ერთი თვალი მოგსოვეთ, მეორე თვალი მოგსოვეთ. ეხლა უნდა მოგსოვოთ 13 თვალი. სულ ჩავამთავროთ 13 თვალი, სულ 72 თვალი უნდა გამოგვივიდეს. გადავიდეთ 34 რიგზე. 34 რიგზე 5 თვალი უნდა მოგსოვოთ. 1 2 3 4 და 5. 5 თვალი მოგსოვეთ. ერთი თვალი ჩავაკლოთ. წინა ფრთები ავიღოთ, ორი ერთად გამოგსოვოთ და შემდეგი ორი ერთიც გამოგსოვოთ. აი ასე. 5 თვალი მოგსოვეთ, ერთი ჩავაკელით, 10 თვალი მოგსოვოთ. 10 თვალი, 1 2 3 4 4 5 6 7 8 9 10. 10 თვალი მოგსოვოთ, ერთი თვალი ჩავაკლოთ. 10 თვალი მოგსოვოთ, ერთი თვალი ჩავაკლოთ. ეს პროცედურა გავიმეოროთ 5ჯერ. ბოლოში უნდა დაგვრჩეს 5 თვალი და გავაგრძელოთ 5 თვალზე მერე. მოგსოვეთ 10 თვალი და ერთი თვალი ჩავაკელით. 5 თვალი დაგვრჩა ბოლოში და ის 5 თვალიც მოგსოვოთ. 2 3 4 5. მოვჭით 34 რიგი, ბოლოს დაგვრჩა 66 თვალი. გადავდივართ 35 რიგზე. 35 რიგზე 9 თვალი მოგსოვოთ. 1 2 3 4 5 6 7 8 9. 9 თვალი მოგსოვოთ, ერთი თვალი ჩავაკლოთ. ეს პროცედურა სულ 6ჯერ უნდა გავიმეოროთ. 9 თვალი მოგსოვოთ, ერთი ჩავაკლოთ, ბოლოში უნდა დაგვრჩეს 60 თვალი. მეგობრებო, გადავიდეთ 36 რიგზე. 4 თვალი უნდა მოგსოვოთ. 1 2 3 4 და ერთი თვალი ჩავაკლოთ. წინა ფრთებს ვიღებთ და ერთ თვალს ვაკლებთ. აი ასე. შემდეგ 8 თვალი მოგსოვოთ. 1 2 3 4 5 6 7 და 8 და ისევ ერთი თვალი ჩავაკლოთ. მეგობრებო, სულ 5ჯერ უნდა გავიმეოროთ, 8 თვალი მოგსოვოთ და ერთი თვალი ჩავაკლოთ. ბოლოში უნდა დაგვრჩეს 4 თვალი. 4 თვალამდე მოგსოვოთ 8 თვალი და ერთი ჩაკლება და დაგიბრუნდებით. ბოლოში დაგვრჩა 4 თვალი. მოგსოვოთ ეს 4 თვალიც. 1 2 3 და 4. ჩავამთავრეთ 36 რიგი, ბოლოში დაგვრჩა სულ 54 თვალი. მეგობრებო, ახლა სილიკონის ბამბით გავავსოთ ეს ჩვენი თავი, თორემ მერე უკვე პატარავდება ყელი და ძალიან ძნელი იქნება. გადავიდეთ 37 რიგზე. მეგობრებო, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, გამოიწერეთ, რომ უფრო მეტი და მეტი სათამაშო ნახოთ მოქსოვილები. თუ თქვენ სურვილი გაქვთ რომელიღაც თოჯინის მოქსოვის და ვერ გსოვთ, შეგიძლიათ გამომიგზავნოთ სურათები, მე ჩაგიწერთ ვიდეოს და ასე ვიმუშაოთ ერთად. გადავიდეთ 37 რიგზე. 37 რიგზე 7 თვალი უნდა მოქსოვოთ. 1 2 ბიჭო, როგორ ძნელია. 3 4 5 6 და 7. 7 თვალი მოგსოვოთ, ერთი თვალი ჩავაკლოთ. 7 თვალის მოქცოვა და ერთი ჩაკლება გავიმეოროთ 6 ჯერ ბოლომდე. სულ უნდა დაგვრჩეს 48 თვალი. მოგსოვოთ და გადავიდეთ 38 რიგზე. 38 რიგზე 3 თვალი უნდა მოგსოვოთ. 1 2 3. 3 თვალი მოგსოვოთ. ერთი თვალი ჩავაკლოთ. ეხლა უნდა მოგსოვოთ 6 თვალი. 1 2 3 4 5 6 და ერთი თვალი ჩავაკლოთ. მეგობრებო, 6 თვალის მოხსოვა და ერთი ჩაკლება 5 ჯერ უნდა გავიმეოროთ. ბოლოში უნდა დაგვრჩეს 3 თვალი. გავაკეთოთ 6 თვალი და ჩაკლება და ბოლოს 3 თვალზე გავჩერდეთ. მოხსოვეთ 6 თვალი და ჩაკლება, ბოლოში დაგვრჩა 3 თვალი და ეს 3 თვალიც მოხსოვოთ მეგობრებო. 2 3. სულ გამოგვივიდა 42 თვალი. გადავიდეთ 39 რიგზე. 39 რიგზე 5 თვალი მოხსოვოთ. 1 2 3 4 5. 5 თვალი მოხსოვოთ, ერთი თვალი ჩავაკლოთ. აი ასე. 5 თვალის მოხსოვოთ და ერთი თვალის ჩაკლება 6 ჯერ გავიმეოროთ, მეგობრებო, ბოლომდე უნდა დაგვრჩეს 36 თვალი. გადავიდეთ მე-40 რიგზე. მე-40 რიგზე ვართ, მეგობრებო, მე-40 რიგზე 2 თვალი უნდა მოვგსოვოთ. ძაფით კარგად შევავსოთ, მეგობრებო. ძაფით კი არა, ბამბით, ლოყებთან კარგად ჩაუტენეთ. როცა ლოყები არ ქონდეს, 2 თვალი მოვგსოვოთ, ერთი თვალი ჩავაკლოთ. 2 თვალი მოვგსოვოთ, ერთი თვალი ჩავაკელით. შემდეგ 4 თვალი მოგსოვოთ. 1 უკვე ძნელია მოგსოვა. 2 3 4. 4 თვალი მოგსოვოთ. ერთი თვალი ჩავაკლოთ. 4 თვალის მოხსოვ და ერთი თვალის ჩაკლება გავიმეოროთ სულ 5 ჯერ. ბოლოში 2 თვალი უნდა დაგვრჩეს და გავაგრძელოთ მერე. ბოლოში დაგვრჩა, მეგობრებო, 2 თვალი. ის 2 თვალიც მოგსოვოთ. მე-40 რიგზე ვართ, სულ უნდა დაგვრჩეს 30 თვალი. გადავდივართ 51 რიგზე. მეგობრებო, სილიკონის ბამბა, მე ასე ვეძახი, ქართულად რას ნიშნავს, როგორ ეძახიან, ნამდვილად არ ვიცი. აუცილებლად კარგად, აი ესე მაგარი უნდა იყოს ჩატენოთ ჩიქ ბამბა, თითებით, მაკრატლით, აი ესე მთელი ბამბა ლოყებთან უნდა იმასაკროთ. მე კიდევ უნდა ჩავამატო ახლა ბამბა. ლოყებთან აი ესე თითებით კარგად გაავსეთ, რომ ლოყები გამოიკვეთოს, ჩემო კარგებო. ეხლა გადავდივართ 51 რიგზე. 51 რიგზე სამი თვალი უნდა მოგსოვოთ. სამი თვალი უნდა მოგსოვოთ. 1 2 3. სამი თვალი მოგსოვოთ და ერთი ჩავაკლოთ, სულ მოგსოვოთ 6ჯერ სამი თვალის მოხსობა და ჩაკლება. 6ჯერ გავემეოროთ, სულ უნდა დაგვრჩეს 24 თვალი და გავაგრძელოთ შემდეგ. გადავდივართ 42 რიგზე, ბოლო რიგზე და ჩვენ თავის მოხსობასაც ვამთავრებთ. უნდა მოხსოვოთ 42 რიგზე ერთი თვალი მოხსოვოთ. ერთი თვალი მოხსოვოთ. ერთი თვალი ჩავაკლოთ. შემდეგ ორი თვალი მოხსოვოთ. 1 2 და ერთი თვალი ჩავაკლოთ. ორი თვალის მოხსოვა და ერთი თვალის ჩაკლება უნდა გავიმეოროთ 5ჯერ. ბოლოში უნდა დაგვრჩეს ერთი თვალი და გავაგრძელოთ. 5ჯერ გავიმეოროთ ორი თვალის მოხსოვა და ჩაკლება. მოხსოვეთ ორი თვალის და ერთი თვალის ჩაკლება, ბოლოში დაგვრჩა ერთი თვალი. ერთი თვალი დაგვრჩა, სულ დაგვრჩა 18 თვალი. ესე გამოვნასკოთ მეგობრებო და დიდი ძაფი მოვაჭრათ, რომ თავი მივაკეროთ მერე. ესე ამოვწიოთ და ჩვენი თავი მზად არის. აი ასე. მე კიდე დავამატოთ ბამბა. თუ დიდი გრძელი პინცეტი გაქვთ, პინცეტითაც ძალიან კარგად შეგიძლიათ. აი ესე მაკრატლით კარგად დაამატეთ ლოყებისკენ, რომ კარგად წავიდეს. კარგა მაგარი უნდა იყოს, რომ ჩვენი სათამაშო მალევე არ გაფუჭდეს. თან მატრიალოთ თავი, რომ ყველა მხარეს წავიდეს ეს ჩვენი სილიკონი. აი ასე. შემდეგ ვიდეოში განახებთ სახე, როგორ უნდა გავუკეთოთ, თვალები დავჭიმოთ. ლამაზი თვალები, ესე ჩასული თვალები გამოგვიდეს, წარბები, წამწამები, ტუჩები, ყველაფერი რომ გავუკეთოთ, ყურები. შემდეგ ვიდეოში ჩავწეროთ უკვე სახის ფორმა. მადლობა ყურადღებისთვის.